ჩემი პოზიცია მკაფიო, რომ არავის საქმე არა, როგორ იყენებს კონსტიტუციას. თუ კონსტიტუცია მასაზლეს უფლებას გამოვიდეს და თავისი პოზიციები გამოხატავს, მაგრამ ბუშტები გაუშვას ჰაერში, პეპლებს დიოს, ასე შემდეგ, არა, ეს მათი უფლებაა. მაგალითად, ამ ორგანიზაციამ, ამ მოძრაობის ერთ-ერთ ორგანიზატორმა, ფალავანდიშვილმა, თქვა, რომ ისინი არ ღვევენო, თქვია, მოსეს აცნებასო და აცნებაში არა იმრუშო. რომ ნახოთ წმინდა მამების ტექსტები, აი რომ ნახოთ მართლა ამაზე მილიონობით დაწერილია არა იმ ყველა ამაზე, რა ქვია, მცნებაზე, მათ შორის არა იმ რუშობდეთ. ნახავთ რომ 99% იგულისხმება მრუშობა ქალსა და კაცს შორის. როგორ წესი, ნუ ცე მომრავი შეიძლება ამაზე დავაპარაკო. კაცსა და კაცს შორის არ იგულისხმება, ნუ იგულისხმება, მაგრამ მინიმუმის მინიმუმი. თქვენიცით რომ ქალები იყიდებოდა ოჯახებში, მონობა იყო ძველი აღთქმის 20% ტექსტის არის მონო, როგორ იყიდო და როგორ გაყიდო, როგორ უპატრონო და არასდროს ძველი აღთქმა არავს არ ლაპარაკობს მონების განთავისუფლებაზე. ასევე ქალების უფლებებზე. ქალების უფლებები ძალიან დაბალი იყო. ქრისტე ვერ ხედავს განსხვავებას ვერავეში და თუ არ ქრისტიანები, ვიყოთ ქრისტიანები. პროპაგანდა არსად დაგზალული არაა. დაცავდა მოსაწონით და მოუწონელი იყოს ეს. ჩავწეროთ პროპაგანდა გზალულია, ჩავწეროთ კონკრეტულად. მე ყოველთვის ვამბობ, ჩვენ სახელმწიფო ვართ და ბოსელი ვართ. ძველი აღთქმიდან არც ერთი წიგნი არ იკითხება ლიტურგიაში გარდა ერთი წიგნისა, ფსალმუნებისა. დარჩა მორჩა დანარჩენი არის არქეოლოგია. ჩვენ და ჩემ და სამწუხაროდ ჩვენი წმინდანის წმინდა ნინოს მიერ საქმეა უნიკალური ქმედება საქართველოში შემოიტანა ქრისტეს მოძღვრება და ქრისტეს სიტყვა თავის სათნოებით სიყვარულით, აი ამ ფორმის მეტალმით ხალხმა მოძალადეებმა არა სიყვარულით, არა წვალებით, არა ტანჯვით როგორც ქრისტემ მოიტანეს ეს ძალი დადგეს და აბა ვინმემ ხელი ახლოსო. ამიტომ ეს ჯვარი, ეს ინსტრუმენტი ჩემთვის კონსტრუქცია არა სხვა ვინმემ, არა პარლამენტმა, არა თქვენ, არა მე, არა ამ ხალხმა ვინც დადგა, მხოლოდ საპატრიარქომ უნდა აიღო. ისამონებით გამოკვიდებ შემდეგ ეთერში აქ ჩემს უკან ვიშოვი სისაწყელოს დროშას. ეს უამაზესი დროშა არის. პრობლემა რა არის? პრობლემა არაფერი არ არის იმისა, რომ მის ხალხი რატო არ სისაწყელოს მათი? თუმცა ყველაფერი თანასწორია, ნახეთ ხალხო, ყველაფერი თანაბარია. ღმერთ მასე დაგვიდგინა, რომ ყველაფერი, მაგრამ ცისფერიფერი არაფერი და გასწოდება სხვა ფერებისაგან. ეს არის როგორც კონცეფცია ჯვარი, ისე კონცეფცია ცისარტყელას დროშა, რომ ყველა თანასწორი ვართ. ამიტომ აქედან მოდის სიტყვა ღირსება, რაც მე შეურწყავს მაყენებს, მთელი საზოგადოება დიდი ნაწილი, დედას მაგინებენ, სულ არ მადარდე. ოი მე რა ყ ოი მე